ვნახეთ ეს კადრები და მინდა ყველაფერს თავის სახელი დავარქვათ. ეს არ არის ძალადობა, ეს არის წამება, სადაც ათეულობით ბრჭყალებში პოლიციელი გმირი ბრჭყალებში მოწყალოდ სცემს საქართველოს მოქალაქეს. ხო და რო არა ეს კადრები რა მოხდებოდა, ეს ტიპები, ეს პოლიციელები თავის გმირულ საქმიანობას თავისუფლად გააგრძელებდნენ. ახლა რას იზამენ? ახლა დასჯიან საჩვენებლად. ხო და რამდენი რაღაცა, რაც არ ვიცით, რაც უბრალოდ არ არის გადაღებული და ეს ხო მიშვებული ამბავია, ეს ხო რაღაცა ნებართვასავით არის გაცემული, რომ პოლიციელს შეუძლია ყველაფერი გააკეთოს, ესე უმოწყალოდ სცემოს ადამიანი, ესე წამების აქტი ჩაიდინოს, ხო? და ამაზე ხმას არავინ არ იღებს აბსოლუტურად. ადამიანები ლაპარაკობენ, რომ უმოწყალოდ მცემდნენ, ასე იქცეოდნენ, რა ვიცი, საშინელებებს ლაპარაკობენ და ჩვენ უბრალოდ იმის გამო, რომ კადრები არა გვაქვს, თვალს ხუჭავთ რაღაცებზე რა. ეს ახლა გამოჩნდა და ამათ დასჯიან, დიდი იმედი მაქვს, რომ ამათ მინიმუმ ამათ მაინც დასჯიან ყველას, ვინც არის, მაგრამ რეალობა ის არის, რომ ეს არის ამათი პოლიტიკა, წამება და ეს საშინელება ამას რასაც ვხედავთ ახლა.